ახალგაზრდული ძალა, ასე ჰქვია ახალ პოლიტიკურ მოძრაობას, რომელიც დღეს დაფუძნდა. გუნდის მიზანია პოლიტიკაში, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს. მოძრაობის წევრების თქმით, მნიშვნელოვანია ქვეყანაში დღეს არსებული ვითარება განიმუხტოს. ახალგაზრდული ძალა გუნდის დაკომპლექტებას რეგიონებშიც იწყებს, ხვალიდან მოძრაობის წევრები რეგიონებში ახალგაზრდებს შეხვდებიან. დაფუძნების ღონისძიებაზე ასევე აღინიშნა, რომ პარტიის ჩამოყალიბებისთვის არ ემზადებიან, თუმცა სამომავლოდ არც ამას გამორიცხავენ. მათივე განცხადებით, ახალგაზრდული ძალა აქტიურად არის ჩართული მიმდინარე საპროტესტო აქციებში და უერთდებიან მოთხოვნებს ხელახალი არჩევნების დანიშვნისა და აქციების დროს დაკავებულების გათავისუფლების შესახებ. სჭირდება ჩვენს ქვეყანას, რომ ახალი სახის პოლიტიკა დაინერგოს, ახალი სიახლეები რაც შეიძლება მეტი და ახალი სახეები და ახალგაზრდები შეუწყობენ ამას ხელს, იმიტომ რომ რეალურად დღეს საზოგადოების დაკვეთა ცვლილებებთან ერთად არის ის, რომ პოლიტიკაში შემოვიდნენ ახალი სახეები და ახალგაზრდები. ამ წუთისთვის არ ვემზადებით, არ ვართ დარეგისტრირებული პოლიტიკურ პარტიად, თუმცა სამომავლოდ ამას არ გამოვრიცხავთ. ვესაუბრებით რამდენიმე სამოქალაქო აქტივისტს, მათ შორის ცნობილ სამოქალაქო აქტივისტებსაც, რომელსაც ყველა ძალიან კარგად იცნობთ. ამიტომ სამომავლოდ არ არის გამორიცხული, რომ ვითანამშრომლოთ, უფრო სწორედ შემოგვიერთდნენ ეს ადამიანები.